კავკასიის მთებზე იყო ამირანი მიჯაჭული, ყვალ ყორნები ეხმაურდნენ, მაგრამ გაგიჟდა ამირანი თავი დამანებეთ არ ვარ მე იმნაირიო. მოგესალმებით Best Bet გრუპის ერთგულ მაყურებელს. დღეს მილანში San Siro's ამ დიდებულ არენაზე ჩემპიონთა ლიგის ფინალი გელოდებათ. მიუნხენის ბაიერნი Paris Saint-Germain-ის წინააღმდეგ. მე კი ამ მატჩის კომენტატორი აფორის მანდაზოვიჩი ვარ. აი ამ ლამაზი თასისთვის გაიმართება დღევანდელი შეხვედრა. ყველაფერი მზადაა იმისთვის, რომ დავიწყოთ ეს საოცარი სანახაობა მაყურებელი სტადიონზეც, რა თქმა უნდა, ელოდება ორივე გუნდის გულშემატკივარი, როგორც ისე ნეიტრალური გულშემატკივარი და რაც ჩვენს გადაგჩენია ვნახოთ ლამაზი ფეხბურთი, რომელსაც ასე მოგვენატრა ჩვენ ყველას და რა თქმა უნდა ჩემპიონთა ლიგის ჰიმნს მოვისმენთ და დავიწყებთ ამ შეხვედრას. მატჩის წინა პრეს-კონფერენციაზე ნოიერ ჟურნალისტმა კითხა, რომ ეშინოდა თუ არა მას პარიზული მრისხანე შეტევის, რაზეც ნოიერმა უპასუხა, რომ არ ვიცი სხვები რა სიზამენ, თუმცა იგი ედისონ კავანის არ მიცემდა საშუალებას გოლი გაეტანა და თუნდაც მას ამაზე დაინიზლავებოდა, რაზეც ედისონ კავანი უპასუხა, რომ აუცილებლად გაუტანდა მას გოლს. აი ნახოთ რა მოხდება დღევანდელ შეხვედრა გვიჩვენებს რომელი გუნდის ფეხბურთელი გაიტანს გოლს და ამასობაში ნახოთ გუნდების შემადგენლობა ბაიერნის შემადგენლობა ნოიერი კარებში კაპიტანი მცველები ალბა ჰუმელსი ზულე და კიმიხი ნახევარდაცვა მარტინესი ტიაგო და მიულერი თავდასხმაში ფლანგებიდან კომანი და გნაბრი და ცენტრალური ფორვარდი რობერტ ლევანდოვსკი რომელსაც შეგახსენებთ გოლი ჯერ არ გაუტანია ამ ჩემპიონთა ლიგაზე ამასობაში ნახოთ პარიზული გუნდის შემადგენლობაც მათკას არეოლა დაიცავს დაცვაში ბერნატი, კიპემე, კაპიტანი ტიაგო სილვა და მუნირი როგორც გაგიხარდეთ ნახევარდაცვაში ვერატი მარკინიოსის წყვილი იქნება და ნეიმარი, დი მარია ფლანგებიდან შეუტევს და მბაპე და ზემოთ ხსენებული ედისონ კავანი იქნებიან ფორვარდები. შეგახსენებთ რომ 1956 წლიდან მოყოლებული მიმდინარეობს ჩემპიონთა ლიგა დაახნის განმავლობაში მიუნხენის ბაიერნმა ის 5 ჯერ მოიგო ბოლოს მათ 2013 წელს გაიმარჯვეს ამ ჩემპიონატში და ამასობაში ნახოთ მიულერი ლევანდოვსკი თამაშობენ თვითონ დაიკარგა ბურთი და ძალიან უხეშად თამაშობს მიულერი კიპემბე წააქცია თუმცა არ გააჩერა საჭმა რატომღაც რადგან პარიზელები დაჩნენ შეტევაში ნეიმარია ეხლა ფანქზე შეჩერდა სრულ მოძრაობების კასკადი მოაწყო თუმცა არაფერი და იოლა წაართვა მცველმა და გადავიდნენ შეტევაზე ეხლა ბაიერნის ფეხბურთელები იმას ვამბობდი რომ პარიზულ გუნდს ეს ტიტული არც ერთხელ არ მოუგია ხოლო მიუნხენის ბაიერნმა ბოლოს 2013 წელს მოიგო ჩემპიონთა ლიგა და ნახოთ მიჩვენებს თუ არა მსაჯი დიახ ის მომენტი გვიჩვენეს მაგას ვამოდით მაინტერესებდა თუ გვიჩვენებდნენ და ზუსტად ის მომენტია გვიჩვენებენ ეხლა რიცხვის მიიღო ყვითელი ბარათი მიულერმა აი უკრიდან ვარდნა განახორციელა რა თქმა უნდა მიულერ უკრიდან კარგია ვარდნაც რა ვიცი წინიდანაც თუმცა ეს მატჩის სტარტია და ყვითელი ბარათი ძალიან ცუდია სტარტზე ასე რომ არ არის საჭირო ასეთი უხეში თამაში ეს გააფუჭებს ფეხბურთს ნახოთ ამასობაში კვლავ ბაიერნის ფეხბურთელები არიან შეტევაში მიულერი გააყოლა გნაბრის კიმიხი გნაბრია თამაშებდნენ და კვლავ ლევანდოვსკი და ამასობაში მიულერთან მივიდა ბურთი თაური დარტყმა თაური კომანი და კადინპი თაური მატჩის სტარტზე მე-13 წუთზე კინგსლი კომანმა დააწინაურა მიუნხენის ბაიერნი საოცრად დაიწყო ჩვენი დღევანდელი შეხვედრა მატჩის სტარტზე გავიდა გოლი რა თქმა უნდა ეს იმოქმედებს თამაშზე და მხოლოდ სანახაობისთვის იქნება განკუთვნილი ნახოთ კიდევ ერთხელ კომანის მშვენიერი თაური და ნოი არეოლამ ვერაფერი მოუხერხა ამ ბურთს ედაუთ მუნიე დაუშვა შეცდომა ვამბობდი მე წინა თამაშებში მუნიე ძალიან კარგად გამოიყურებოდა ბოლო შეხვედრაში დუბლიც კი გაახერხა თუმცა დაცვაში მან ამ შემთხვევაში კომანს ხელი ვერ შეუშალა და დააწინაურა მიუნხენის ბაიერნი კინგსლი კომანმა მშვენიერი ფორმაშია კინგსლი კომანი და ზედიზედ გააქვს მას გოლები შეხვედრებში ნახოთ რით უპასუხებს პარიზული გუნდი აუცილებლად უნდა უპასუხოს ეს ჩემპიონთა ლიგის ფინალია და აქ სუსტი გუნდი არ არსებობს. სამასობაში ფლანგზე დი მარია. ჩაწოდება დი მარია
ახო თუმცა არაფერი არ მიწეს გერმანელებმა კარგად ითამაშეს დაცვაში და გამოიტანეს ბურთი და კონჩეტევაზე გადადიან ახლა ისინი გნაბრი თუმცა დაკარგა გნაბრიმ და კлау პარიზელებმა დაიბრუნეს ბაპე აქ ბაპე ორხრივი შეცდომები მოხდა და მოიგერიეს ბაიერნის ფეხბურთელებმა ბურთი აუძე ნახოთ ჯერ იმაცია პარიზელებმა უნდა გაიტანონ ახლა თუნდაც 2 გოლი რომ მოიგონ ეს შეხვედრა რადგან როგორც იქნა ფინალამდე მოაღწიეს და ნანატ ჩემპიონთა ლიგას დაეუფლონ. ამისთვის კი გოლების გატანა სჭირდებათ. ისინი არიან ახლა შეტევაზე. კავანიმ პასი. ბაპეს დი მარიას პასი გოლ ხელ დი მარია. დღეს ანგელოზი ვიკლავ მასთან არიან. ერთი გახადა ანგარიში. საოცარი ფინალი გვაქვს. ალბათ ველოდით გულის სიღრმეში ყველა რომ ასეთი სანახაობრივი ფინალი გვინდოდა. ნახოთ განმეორებით ეს მომენტი კარგად გაითამაშეს. გაიყვანეს 1-1-ზე დასაწყნელ პოზიციაზედან გამოვიდა ნოიერი, თუმცა როგორც ხედავთ, იმ მარიამ კარგად შეასრულა და გაათანაბრა ანგარიში. 1-1 ანხელ დი მარია გატანილი გოლის ავტორი. ეს კარგია. თამაშის მსვლელობისთვის ძალიან კარგია. უფრო მეტ სანახაობას ვნახავთ ჩვენ დარჩენილ წუთებში არა და ჯერ მხოლოდ 20 წუთია გასული. 21 წუთზე ანხელ დი მარიამ გაათანაბრა ანგარიში. ბაიერნის ფეხბურთელები არიან ახლა შეტევაში. ისინი რა თქმა უნდა არ ჩერდებიან მთელი 90 წუთის განმავლობაში ისევე უტევენ როგორც მატჩის სტარტზე. და ნახოთ ახლა დაბრია შეტევაში ფლანგზე რას იზამს თუმცა ვერაფერი გამოიტანეს პარიზული გუნდის მცველებმა და მოიგერიეს ბურთი თუმცა დროებით კлау ლევანდოვსკია ახლა შეტევაში. ლევანდოვსკის გასატანია გოლი, კარგი პასი ტიაგოს დარტყმა ტიაგო! ამ დარტყმისთვის უნდა შეგაქო 2-1 გახადა ტიაგო ანგარიში. სწრაფადვე დააწინაურა მიუნხენის ბაიერნი. საოცარი ფინალი გვაქვს, საოცარი. ძალიან მაგარი დაპირისპირება და იმედია ეს ფინალიც იმ ფინალების რიცხვში შევა სანახაობით რომელმაც ასე მონუსხა მაყურებელი. ხედავთ ტიაგოს საოცარი გასროლა და რატომღაც ტიაგოს სულამ ხელი გაიქნია. კიდე კაი არ მოხდა თორემ წითელი ბარათი აუცილებლად გააფუჭებდა ყველაფერს. მიუნხენის ბაიერნმა საგრძნობლად მოუმატა მატჩის სტარტზე და 2 ბურთი გაიტანა. 2-1 ანგარიში შეგახსენებთ. ჯერ მხოლოდ პირველი ტაიმია, ჯერ ყველაფერი წინ არის. ჯერი ახლა პარის სენ-ჟერმენზეა. ნახოთ რას იზამენ ისინი. მოახერხებენ თუ არა პირველივე ტაიმში გაათანაბრონ თუ ამას მეორე ტაიმში გააკეთებენ. ცოტა ხანში ვნახავთ ამ ყველაფერს. ნეიმარმა გადაიტანა ფლანგზე, თუმცა დაიკარგა. ბაიერნის მცველები ძალიან დამაჯერებლები არიან. და ისინი არიან ახლა შეტევაში მიულერი, ლევანდოვსკი. თუმცა არაფერი არ გამოვიდა ჩაჭრეს აქ მცველებმა. თუმცა დროებით პაულ ლევანდოვსკი დაეუფლა ბურთს, უკან დაიხია და დაკარგა ლევანდოვსკიმა, თუმცა როგორც ჩანს ჯარიმა იყო. კიმიხი ჩაასთვის ახლა საჯარიმოს. ნახოთ როგორ გაითამაშებენ. კიმიხის ჩაწოდება ლევანდოვსკის ტაური! გაკადინპი ტაური მეორედ დღევანდელ შეხვედრაში. როგორც იქნა რობერტ ლევანდოვსკიმაც მოახერხა თავისი გოლის გატანა. თან გაიტანა როგორ მნიშვნელოვან შეხვედრაში. ფინალურ დაპირისპირებაში და 3-1 გახადა ანგარიში. განმეორებით ნახეთ ეს დამუშავებული კომბინაცია და თავზე გადაგდებული ბურთი. რატომღაც ხედავთ რომ კავანი უშლიდა მას ხელს, რა უნდოდა აქ კავანის და რატომ არ იყვნენ მცველები ეს უკვე მწვრთნელის განჩის საგანია და რობერტ ლევანდოვსკიმ დაადუმა ის კრიტიკოსები, რომლებიც ამ დღეების განმავლობაში მასზე ცუდ ნეგატიურ სტატიებს აქვეყნებდნენ. მნიშვნელოვან შეხვედრაში 3-1 გახადა რობერტ ლევანდოვსკიმ ანგარიში და დასრულდა პირველი ტაიმი, დასრულდა ძალიან მძაფრი პირველი ტაიმი, სანახაობრივი პირველი ტაიმი და იმედს ვიტოვებთ რომ მეორე ტაიმით ასეთივე სანახაობრივი გამოვა. გვიჩვენებენ კომანს და გვიჩვენებენ ნეიმარს, რომელიც სამწუხაროდ ბოლო მატჩებშია ჭრილშია. ჭრილში მას ვერაფერი საინტერესო არ გაუკეთებია. შევისვენოთ ცოტა ხანი და მე რა თქმა უნდა დაგიბრუნდებით. განახდა მეორე ტაიმი და პარიზელებმა დაიწყეს. ისინი უნდა აქტიურდნენ უფრო, რადგან 2 ბურთი აქვთ ახლა გასატანი მინიმუმ, რომ გადაარჩინონ ეს შეხვედრა.
დამასობაში კავანი შეასრულე დარტყმა ედისონ კავანი ასე თუ გააგრძელე მოგიწევს ნოიერს ჩააბარო თავანი ედავ დარტყა კავანიმ თუმცა როგორც ჩანს უმელსმა ითამაშა კარგად გადაიღობა დარტყმულს და არ მისცა საშუალება მიზლავის მოგების რომელიც მან ნოიერთან დადო დამასობაში დიმარია ჩაასთვის მარჯვენა ფლინგდან ვანგიდან ნახოთ რა სცემენ ჩაწოდება და გამოაქვთ თუმცა დროებით პარიზელები არიან კვლავ ნეიმარის დარტყმა და აცილა ნეიმარმაც ნეიმარი უფრო უნდა გააქტიურდეს ვიცით რა შეუძლია მას ხედავთ რა ტექნიკურად დაიგდო დაარტყა თუმცა არაზუსტი იყო მისი დარტყმული შეიყვანს ახლა ნოიერი ბურთს ნახოთ ბაიერნის ფეხბურთელები დაეუფლებიან. ეხლა უფრო გაჭირდება პარიზელებისთვის, რადგან ბაიერნი უფრო მოუჭერს მარწუხებს. სამასობაში ფლანგზეა ლევანდოვსკი შეჩერდა, ნახოთ რა სიზამს. გაუკეთა მიულერს პასი, მარტინესი, მიულერი, გნაბრის დარტყმა და აცილა. კარგია გნაბრი, კარგად გაისრულა, თუმცა არაფერი გამოვიდა და იქვე დაიკარგა პარიზელების შეტევისას და დაეუფლნენ კვლავ ბაიერნის ფეხბურთელები. ალაბას პასი, თუმცა არა ცუდად ითამაშა ალაბამ და კიპემბემ აუძე მოიგერია ბურთი. ნახოთ რა სიზამენ ისინი ჯაითამაშეს აუტი, იაგომ გააყოლა პასი ალაბას. ალაბას პასი გნაბრი, სრულმოძრაობა, დარტყმა, 4-1 სერჟ გნაბრიმ გახვრიტა პარიზული დაცვა მოუტანეთ ძაბრი. ედგარ განმეორებით რა კარგად ითამაშა, კიპემბე გააბითურა და ნოიერს აშუაში არეოლას გაუტანა კიდევ ერთი ბურთი არეოლა ამ შემთხვევაში უძლური იქნებოდა რადგან ახლოდან იყო დარტყმული და სერჟ გნაბრიმ მე მგონი დაასრულა ყველაფერი დღევანდელ შეხვედრაში 4-1 73 წუთზე მიუნხენის ბაიერნი ანადგურებს პარი სენ-ჟერმენს ამას ალბათ მატჩის სტარტზე არავინ ელოდა ამართლებს გერმანული გუნდი თავის უპირატესობას, თუმცა მატჩის დასაწყისში 50-50-ზე იყო შანსები ორივე გუნდის და პარიზელები გადადიან ახლა შეტევაზე, თუმცა დრო ძალიან ცოტა რჩება და ექნება თუ არა ამის გაკეთების საშუალება ამას გვიჩვენებს დრო რომელიც გადის სწრაფად გადის. ჩაწოდება მუნიეს თაური, მაგრამ არ გამოვიდა არაფერი. ხედავთ მუნიე შეტომის გამოსწორებას ძლობდა და შეტევაში იყო ჩართული. მატჩის განკუთვნილი დრო ამოიწურა დამატებული წუთი მიმდინარეობს და გერმანელები არიან შეტევაში. ახალშემოსული რიბერის ჩაწოდება ვნახეთ, თუმცა გამოიტანეს პარიზელებმა. იწურება მატჩის განკუთვნილი მესამე წუთიც. მოახერხებს თუ არა რამეს პარიზული გუნდი, თუმცა რა უნდა მოახერხოს? დასრულდა დღევანდელი შეხვედრიდან. მოუწევს ედისონ კავანის ჩააბაროს ნოიერს თავანი. არ ვიცი რაზე დანიშნავდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი ალბათ მალე გაირკვევა. და გახარებულ ალაბას გვიჩვენებენ. გახარებული ბაიერნის ფეხბურთელები მათ მე-6-ად მოიპოვეს ჩემპიონთა ლიგის თასი. მე-6-ად დაეუფლნენ ამ ტიტულს, შეგახსენებთ, ბოლოს 2013 წელს გაიმარჯვეს. ცოტა ხანში დაიწყება დაჯილდოების ცერემონიალი, არსად არ წახვიდეთ, დარჩით და ნახოთ ეს ამაზი სანახაობა. რომელიც სან-სიროზე ყველაფერი ორგანიზებულია, იდეალურად არის ყველაფერი, გვიჩვენებენ რობერტ ლევანდოვსკის. და ნოიერი დასრულდა ესე ზღაპარი, ვითა სიზმარი ღამისა ბაიერს მიაქვს ეს თასი, ეჭვი არ მიგვსას ამისა და მიუხენის ბაიერნი ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული 2020 წელს. და ნოიერი რა თქმა უნდა შევა ისტორიაში, როგორც კაპიტანი გუნდისა, რომელმაც შესანიშნავად ჩაატარა ეს ჩემპიონთა ლიგა და დამსახურებულად გაიმარჯვა ფინალში. მიჩვენებენ ნოიერს და გახარებულ ბაიერნის ფეხბურთელებს. მიულოცოთ ბაიერნის გულშემატკივრებს, ვიცი ბაიერნის გულშემატკივრები საქართველოში ბევრი არიან და მიულოცოთ ყველას, ვისაც უყვარს ლამაზი ფეხბურთი. და ლამაზი სანახაობა, რომელიც დღეს გაჩუქეს ფეხბურთელებმა.
მე დაგემშვიდობებით ამ მაჩის კომენტატორი თქვენთვის იყო რა თქმა უნდა აფორის ვანდაზოვიჩი და დაგემშვიდობებით ცოტა ხანში მე შემოგთავაზებ ტოპ გოლებს ჩემპიონთა ლიგის და თქვენ აარჩიეთ საუკეთესო მე კი დაგემშვიდობებით ბაიერნი ჩემპიონია კარგად ბრძანდებოდეთ